ადვოკატირება ბავშვების და ახალგაზრდების დასაცავად. დეტალურად გვესაუბრებიან ფსიქოლოგი ქეთი პერიცე და სტუდენტი მალვინა პაპუნიძე, რომელიც ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან დღეს. და მათთან ერთად უნდა გავიგოთ პროექტის მიზანი, როდის დაიწყო, რატომ გახდა საჭირო მისი დაწყება და ესე შემდეგ მოგესალმებით მათ უყურებთ. ქავთან ქეთ თქვენ დაიწყოთ ზოგითხრად პროექტის მიზანის დაწყების საჭიროება და ზოგადად რატომ გახდა ამ პროექტის დაწყება საჭირო ჩვენს რეგიონში. მოგეხსენებათ, რომ თვითონ თემა არის აქტუალური. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ, რომ მოგზამდით. და მინდა გითხრათ, რომ ეს იდეა საკმაოდ დიდი ხნის წინ დაიბადა. საქართველოში არსებობს ორგანიზაცია, რომელსაც ჰქვია საქართველოს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ფონდი. ჩვენ დიდი ხანია თანამშრომლობთ აი ამ ორგანიზაციასთან და არაერთ პროექტში ერთობლივად გვიმუშავია და თანამშრომლობთ. მინდა გითხრათ, რომ ხედავდით საჭიროებას ჩვენს რეგიონში ამ კუთხით მუშაობის და გაძლიერების, ხედავდით მომართვიანობას, იმიტომ რომ ამას წინ უძღოდა ერთი პროექტი, რომელსაც ახორციელებდა საქართველოს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ფონდი, ესეც ევროკავშირის მიერ იყო დაფინანსებული და ამ ცენტრში იყო მომართვიანობა ძალიან მაღალი. ხდებოდა ადამიანური რესურსების მომზადება და სწორედ აი მაშინ პირველად დაიწერა კურიკულუმი, ანუ სილაბუსი პროგრამა, რომელსაც ვახორციელებდით ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში. მინდა გითხრათ, რომ თეორიულ ცოდნასთან ერთად საჭიროა პრაქტიკული ცოდნაც იყოს მიწოდებული სტუდენტებისთვის და ჩვენ გვჭირდებოდა ადგილი, სადაც შეიძლებოდა ეს პრაქტიკის ბაზა, სადაც შეიძლებოდა თეორიული ცოდნის პრაქტიკაში გამოყენების შესაძლებლობა ქონოდა პრაქტიკაში თქვენთან ერთად მონაწილეობს სტუდენტები. თქვენთან გადმოვიდეთ კითხვი, თქვენთვის რა მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის პროგრამაში მონაწილეობა? ალბათ პირველ რიგში ეს იქნება კითხვა, რომელსაც დაგისმოთ. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებას, რაც შეეხება თქვენს კითხვას. ჩემთვის როგორც სტუდენტისთვის ამ პროექტში მონაწილეობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დიდი გამოცდილება დავაგროვე. დავიწყე ფიქედან, რომ როდესაც ვიყავი საბაკალავრო პროგრამაზე, ვსწავლობდი ბავშვთა მიმართ ძალადობის სალექციო კურს, ქალბატონი ქეთი გვიკითხავდა, შემდეგ უკვე ეს ცოდნა გადავიტანეთ უკვე პრაქტიკაში, მივიღეთ თეორიული ცოდნა უნივერსიტეტში და ამ პროექტის ფარგლებში უკვე შესაძლებლობა გქონდა ეს პრაქტიკაში გადაგვეტანა. ანუ ჩვენ გავიარეთ ისევ საბაკალავრო პროგრამაზე საქართველოს ჯანდაცვის ფონდის მეშვეობით ბავშვთა მიმართ ძალადობის შესახებ ტრენინგები. შემდეგ უკვე გავხდით სტაჟიორები ბათუმის ბავშვთა და ახალგაზრდა ადვოკატირების ცენტრში, რომლის ფარგლებშიც უკვე პრაქტიკული ცოდნა გამოვამჟღავნეთ, ასე რომ და ალბათ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც საერთოდ არ საინტერესოა, ვისთვის არის პროექტი განკუთვნილი და აი ამ პრაქტიკულ ცოდნას ვის დასახმარებლად მიმართოთ. პროექტის მიზანი არის ძალადობა გამოვლილი ბავშვების, ოჯახების დახმარება, რისკის ქვეშ მყოფი ბავშვებისა და ოჯახების დახმარება, ბავშვთა უფლებების დაცვა და არა მარტო ბავშვების, არამედ ახალგაზრდების. იმიტომ რომ ქონდა მომართვიანობა უფრო მაღალი ასაკის და შესაბამისად აი ამ ორგანიზაციამ იფიქრა, რომ ეს ასაკი უნდა გაზრდილიყო და ვფიქრობ, რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება მიიღეს. მინდა გითხრათ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც კეთდება არის ის, რომ ჩვენ რამდენიმე სამიზნე ჯგუფს ვემსახურებით, ანუ ჩვენი ცენტრი, ანუ ემსახურება, ანუ ეს პროექტი უფრო ფართო მასშტაბიანია, ჩვენ ვართ ერთ-ერთი წარმომადგენელი, ანუ ბათუმში არის ასევე ცენტრი სამეგრელოს რეგიონში, ზუგდიდში, ასევე თბილისში, დედაქალაქში. მშობლები თუ არიან ჩართული? მშობლები ჩართული. მათთვის თუ კეთდება თუნდაც ინფორმაციული სახის მხარდაჭერა? ხდება, იმიტომ რომ 2017 წლიდან ხორციელდება ეს პროექტი, დღემდე დაახლოებით 150 მშობელს გაეწია კონსულტაცია ჩვენს ცენტრში. აი ყველაზე ხშირი ტიპის მხარდაჭერა ჭირდებათ მოზარდებს ბავშვებს, აი ყველაზე ხშირი მოთხოვნა რა არის? იცით რა არის? ძალიან ხშირი მომართვა, ანუ არის ერთჯერადი მომართვების, არის ეს ვიცი ხო და მავლინამაც აი ორივეს მაგალითზე რო ვთქვათ ეს ყოველ. ძალიან ხშირად არის მომართვა გაყრის დროს, როდესაც ხდება, ანუ ოჯახები იყრებიან
ხშირად ან ბავშვებს ჭირდებათ დახმარება, მშობლებს ჭირდებათ გაძლიერება, კონსულტირება, როგორ უნდა მოიქცენ, რა გააკეთონ, მხარდაჭერა ესაჭიროება, ძალიან ბევრი შემთხვევაა, როდესაც ხდება თვითმომართვა და როდესაც სოციალური სააგენტო ახდენს გადმომისამართებას ბენეფიციარების და მაშინ ჩვენი ადვოკატირების ცენტრი აქტიურად ერთვება სოციალური მუშაკი, ჩვენი ფსიქოლოგები და აქტიურ ჩართულობას ახდენენ. ასევე ბულინგის შემთხვევები, რომელიც საკმაოდ ესე თქვა მომართვიანობა საკმაოდ მაღალია სამწუხაროდ და შემთხვევების იდენტიფიცირება არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ხშირად ეს არის ფარული. ანუ ჩვენ არ ვიცით, მოდის მშობელი, რომელსაც აქვს რაღაც გარკვეული, ამბობს, რომ გარკვეული პრობლემები აქვს ჩემ შვილს ქცევასთან დაკავშირებით და ამ დროს სახელს ვერ არქმევს და არ იცის რა ხდება და აღმოვაჩენთ, რომ ამის უკან დგას სწორედ ძალადი ის პრობლემა. ისაუბრები საინტერესოა მასწავლებლებით, სკოლის ფსიქოლოგებით, სოციალური მუშაკებით, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები იყვნენ ჩართულები ამ პროცესში. არიან თუ არა ისინი, ითვალისწინებენ თუ არა რეკომენდაციებს და არიან თუ არა მზად თანამშრომლობისთვის ხვეთა? მოგახსენებთ, ანუ ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში სკოლებში ქონდა შეხვედრა, ჩვენ ჩავატარეთ ტრენინგი, თვითონ ჩვენი ხელმძღვანელების დახმარებით შევქმნით ტრენინგ მოდულები. ჩვენ ბაკალავრებმა ჩავატარეთ ტრენინგი და გვეხმარებოდნენ მაგისტრანტებმა ჩავატარეთ ტრენინგი და გვეხმარებოდნენ ბაკალავრის სტუდენტები და ქონდა შეხვედრა მასწავლებლებთან, დირექტორებთან, მოსწავლეებთან და დავინახეთ სხვათა შორის ძალიან კარგი დამოკიდებულება, იმიტომ რომ ისინი ხელს გვიწყობდნენ, რომ ბავშვები ინფორმირებული ყოფილიყვნენ, რა არის ძალადობა, როგორ შეიძლება ებრძოლოს ძალადობას და რაღაცა ეს ნება დავინახე და არ ვიცი ხა სხვა სკოლებში როგორ ხდება, რა ხდება, მაგრამ ვფიქრობ, რომ წინა წლებთან შედარებით, ანუ ის, რომ რაღაცა დამოკიდებულება შეიცვალა და მასწავლებლებსაც და მოსწავლეებსაც სურთ, რომ მეტი ინფორმაცია მიიღონ ამ თემასთან დაკავშირებით, ეს არის. ესეთი ცენტრი მზად არის იმისთვის, რომ ინფორმაციის გავრცელების თვალსაზრისითაც იყოს აქტიური და ამ ხრივაც, როგორც მიხვდით, გარკვეული ნაბიჯები არის გადაჭრილი. პრევენციული ღონისძიებების გატარება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, როდესაც ძალადობაზე ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ თავარი არ არის მომხდარი შემთხვევაში ტრავმის დაძლევაზე ვილაპარაკოთ. ყველაზე მნიშვნელოვანი არის პრევენციული ღონისძიებების გატარება და მე ვფიქრობ, რომ ამ პროექტის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი გახლავთ ის, რომ ჩვენ აქტიურად ვახდენთ პრევენციულ ღონისძიებებს, ანუ აქტიურად ვატარებთ პრევენციულ ღონისძიებებს. ერთ-ერთი შესახებ ისაუბრა მალვინამ, სადაც, ნუ, როცა ხდებოდა მოსწავლეების ინფორმირებულობა, მასწავლებლების, სკოლის ადმინისტრაციის, მაგრამ აქ ჩვენ ვსაუბრობთ მულტიდისციპლინარულ მიდგომაზე. ანუ ადვოკატირების ცენტრის სპეციალისტებს ევალებათ ყველა უწყებების ჩართვა პროცესში. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, აუცილებლად უწყისებთან ხდება აქტიური, თან მიმდინარეობს აქტიური თანამშრომლობა, რაც გულისხმობს სოცმუშაკებთან აქტიურ თანამშრომლობას, ანუ გულისხმობს სოციალურ სააგენტოს, შინაგან საქმეთა სამინისტროს და ჩვენი ფსიქოლოგები დაკითხვებზე ეგებულობენ ნაწილებს. ახსენეთ, ძალიან ბევრი მიმართულება ახსენეთ და ამ ყველაფრის ერთ-ერთი ძალიან დიდი მხარდაჭერი, რაზეც ეს ჩვენ საუბრობთ, არის ევროკავშირი. აი მათი მხარდაჭერის შესახებ რო ვისაუბროთ, რა ტიპის მხარდაჭერაზეა საუბარი, რა მხარდაჭერა აგიქვეს, ეს იყო მატერიალური, ფინანსური თუ ასე შემდეგ, ალბათ ამას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თუ ეს მიმართულება სწორად მიდის, მათი დახმარების როლი აბა ძალიან დიდი იქნება მაშინ. ძალიან დიდია მათი როლი და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. პირველ რიგში ფინანსურ დახმარებას გვიწევს, იმიტომ რომ აქ საჭიროა, რა თქმა უნდა, იმ სპეციალისტებისთვის ანაზღაურების გაცემა, გარდა ამისა საჭიროება კიდევ უფრო გაძლიერდეს პროფესიონალური გუნდი უნარებით, რაც საჭიროებს სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სპეციალისტების მიერ ცოდნის მოწოდებას და გაზიარებას. ეს თავისთავად ფინანსებთან არის დაკავშირებული, ამიტომ ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ევროკავშირს. ისინი რომ არა, ჩვენ ამას ვერ განვახორციელებდით, თუმცა ჩვენ სხვადასხვა ორგანიზაციები ასევე თანა აპლიკანტები არიან ჩვენი დამხმარეები. ანუ მთავარი წამყვანი კოორდინატორი გახლავთ საქართველოს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ფონდი, თანა აპლიკანტი გახლავთ
თანაზიარი, საქველმოქმედო ორგანიზაცია თანაზიარი, რომელიც სამეგრელოს რეგიონში არსებობს და ასევე ორგანიზაცია Step Forward-ი, რომელიც ბათუმში ახორციელებს დახმარებას. საკმაოდ საინტერესო ალბათ სახელწოდება ადვოკატირება ბავშვებისა და ახალგაზრდების დასაცავად. საუბრობს რომ ფსიქოლოგები არიან ჩართული, მაგრამ სახელწოდება ადვოკატირება შეიძლება იურიდიულ დახმარებასაც გულისხმობს, თუ არიან იურისტები ამ ყველაფერში ჩართული, რამდენად არის მათი როლი მნიშვნელოვანი. აუცილებლად ძალიან კარგი შეკითხვა, ძალიან დიდი მადლობა. ბევრს აბნევს და იბნევიან, იმიტომ რომ ადვოკატირების ცენტრი არსებობს უნივერსიტეტში ფსიქოლოგიის კლინიკასთან ერთად, ანუ ფსიქოლოგიის კლინიკის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ სექტორში. და ამიტომ ბევრი იბნევა. დიახო, ნუ ფიქრობენ, რომ ეს სახელი რატომღაც არ ერგება ფსიქოლოგიურ მომსახურებას, თუმცა ეს ასე არ არის, ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ ძალადობის შემთხვევა გულისხმობს არა მარტო ფსიქოლოგიური დახმარების გაწევას, არამედ სამართლებრივი სერვისის, ანუ სამართლებრივი მომსახურება, სამართლებრივი კუთხით. აქედან გამომდინარე, ეს გულისხმობს რას? მულტიდისციპლინარულ მიდგომას. ამიტომ არა მარტო ფსიქოლოგები, მაგისტრები უნდა იყვნენ ჩართული ამ პროგრამაში, რომ განავითარონ თავიანთი პრაქტიკული უნარები, არამედ სამართლის სპეციალობაზე, ვინც სწავლობს ის მაგისტრებს. იმიტომ რომ კი, დიახ, ანუ სხვადასხვა მიმართულებით არის ჩართული, გათვალისწინებულია პრაქტიკის კომპონენტი, გათვალისწინებულია თეორიული ცოდნა, იმიტომ რომ ყოველ კვირეულად მიმდინარეობს სტუდენტების ინფორმირებულობა, ჩართვა, როგორ უნდა დაიგეგმოს შემთხვევის მართვა, ძალადობის შემთხვევის მართვაზეა საუბარი, ფსიქოლოგიური დიაგნოსტირება, რომელი უწყებები უნდა იყვნენ ჩართული, ვის უნდა მიმართოთ, რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა დაიგეგმოს თერაპიული პროცესი და შემდეგ უკვე შედეგების ანალიზში აქტიურად ხებულობენ მონაწილეობას და ფიქრობენ ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენთვის როგორია ამ ცენტრის მოქმედების გზავნიანი შედეგი, რა შედეგებს ელოდებით თქვენ როგორც ამჯერად დასაქმებული ადამიანი და ასევე იმ ბავშვებისა და მოზარდებისთვის, რომლის მხარდასაჭერადაც ხორციელდება პროექტი? ფიქრობ, რომ პროექტს დიდი წარმატება ელოდება. ინ იმიტომ რომ ანუ დაარსების დღიდან დღემდე უკვე ძალიან ბევრია ეს მომართვიანობა, ნუ სამწუხაროდ ბევრია, მაგრამ ეს კიდევ ერთხელ ხას უსვამს იმას, რომ ჩვენი პროექტი ანუ დიახ და რომ აქტუალურია, ესეთი მნიშვნელოვანია, მითუმეტეს ჩვენ რეგიონში, რომ არ გვაქვს ის ფუფუნება, რომ გავუწიოთ დახმარება ბავშვებს, რომლებიც ძალადობა გამოიწვია. მალვინა მახსენა, რომ მომართვიანობა არის და ძალიან სამწუხაროა ეს ფაქტიდესაც მსგავსი ტიპი ის რაღაცეები ხდება ჩვენს ირგვლივ, მაგრამ თუ არის მომართვიანობა, ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი, ადამიანმა არ იცის სად უნდა მოგმართოთ და ასე შემდეგ. აი ტექნიკური დეტალების მოკითხვით, როგორ შეიძლება თქვენთან დაკავშირება, რა გზები უნდა გაიაროს, რომ თქვენი დახმარება მიიღოს თუნდაც მოზარდებმა, ახალგაზრდებმა, მათ მშობლებმა და შემდეგ. ანუ არსებობს ესეთი ხაზი, რომელსაც 116-111 ქვია, შეუძლიათ დარეკოთ. ეს არის ხელი ხაზი, რომელიც მუშაობს. ხელი ხაზი. ბატონო, შეუძლიათ ესე მოგმართოთ, შეუძლიათ პირდაპირ მოვიდნენ ეს უნივერსიტეტში მდებარეობს ჩვენი ადვოკატირების ცენტრი, ფსიქოლოგია. ბათუმის შოთარუსთავის სახელმწიფო უნივერსიტეტში ფსიქოლოგიის კლინიკის ბაზაზე. და შეუძლიათ მოგმართონ, შეიძლება თვით მომართვა იყოს, შეიძლება სოციალურ სააგენტო მოგმართოს და ყველაზე მთავარი კიდე ის არის, რომ ამ პროექტში ძალიან კარგი შეკითხვა იყო, გათვალისწინებულია მდგრადობის კომპონენტი. ანუ ეს პროექტი სრულდება 2019 წლის მაისში და ვფიქრობ, რომ საჭიროა სამთავრობო ორგანიზაციებს თავის დახმარება, რომ გაგრძელდეს, იმიტომ რომ ამის საჭიროებას ხედავ და მე მოუწოდებ ყველას, რომ აუცილებლად უნდა ვიფიქროთ ამ პრევენციულ ღონისძიებებზე. იმედია მოგისმენენ და თქვენ თანაც გაითვალისწინებენ. ძალიან დიდი მადლობა ქაოტანი. ფსიქოლოგი ქეთი ფერიძე და სტუდენტი მალვინა პაპუნიძე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ჩვენ კი ვიდეო შეგვიძლია ასევე შემოგთავაზოთ. ბესეო ბავშვთა და ახალგაზრდების ადვოკატირების ცენტრი გაიხსნა 2017 წელს ევროკავშირის დაფინანსებით. პროექტს ახორციელებს საქართველოს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ფონდი ორგანიზაცია Step Forward-თან ერთად. პროექტი ემსახურება ძალადობის ხვერ, პლან ძალადობის რისკის ქვეშ მყოფ ბავშვებს და ახალგაზრდებს, საჭიროების შემთხვევაში ასევე მათ მშობლებს. გახსნილია გამოკითხვის ოთახი, სადაც საჭიროების შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გამოვკითხოთ დაზარალებული ან თვითონ ძალადობის ხვერპლი ბავშვები. ეს გამოკითხვა შესაძლებელია ჩაატაროს ჩვენმა ფსიქოლოგმა და შემდეგ ეს
ვიდეო ჩანაწერი შეიძლება გამოყენებული იქნას სასამართლოში როგორც რაღაც მტკიცებულება. ცენტრში ჩვენთან მუშაობს ორი ფსიქოლოგი. გამოცდილებას რაც შეეხება ძალიან დიდი ხანია ორგანიზაცია თვითონ ორგანიზაცია თანამშრომლობს ამ ფსიქოლოგებთან. გამოცდილება რა თქმა უნდა აქვს, უამრავი ტრენინგი აქვს გავლილი. ჩვენ გვაქვს სპეციალური ფორმა, რომელსაც ბენეფიციარები და მათი მშობლები ავსებენ. იმის შემდეგ რაც დასრულდება ჩვენთან მიზიდები და кейსი ასე ვთქვათ დაიხურება და იმით ჩვენ განსაზღვრავთ ამდენად კმაყოფილები არიან ისინი და დღესთვის ჩვენ მოგმართა დაახლოებით 120 ბენეფიციარმა. ზოგ შემთხვევაში ჩვენი ფსიქოლოგები შემოიფარგლნენ მხოლოდ 1-2 კონსულტირებით და არის შემთხვევები, როდესაც კონსულტირება შეიძლება გაგრძელდეს რამოდენიმე თვეები. ცენტრი მუშაობს ბავშვებთანაც და ახალგაზრდებთანაც 21 წლამდე. ანუ ჩვენ შეგვიძლია 21 წლამდე ახალგაზრდებს მივიღოთ. რაც შეეხება სტუდენტებს, ჩვენ ყავდა კიდეც სტუდენტი, რომელმაც მიიღო ჩვენი ფსიქოლოგების მომსახურება. ყავდა რამოდენიმე სტაჟიორი სტუდენტი, რომელმაც გაიარა ჩვენთან სტაჟირება, ასე ვთქვათ, თავის კვალიფიკაციის ამაღლებას. ეს არის ფსიქოლოგიის ფაკულტეტის სტუდენტი. მომსახურება ჩვენთვის არის სრულიად ჩვენთან სრულიად უფასოა და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მთელი პროექტი დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ.